სასტუმრო რჩეულში პროექტის ახალგაზრდების ჩართულობა და განვითარება დასკვნითი ღონისძიება მოეწყო. პროექტის დასკვნით ღონისძიებაზე წარმოდგენილი იყო ფოტოგამოფენა, ბავშვების მიერ შესრულებული ნამუშევრები და პრეზენტაცია. გაიმართა ასევე დოკუმენტური ფილმის ახალგაზრდების ჩართულობა და განვითარება შიდა ქართლში ჩვენება. პროექტს საქველმოქმედო ჰუმანიტარული ცენტრი, აფხაზეთი და არასამთავრობო ორგანიზაცია ათინათი 30 თვის განმავლობაში გორსა და ზუგდიდის 18-მდე საჯარო სკოლაში USAID-ისა და UNICEF-ის ფინანსური მხარდაჭერით ახორციელებდნენ. მის მიზანს კონფლიქტით დაზარალებული ახალგაზრდების სოციალური ინტეგრაციის გაზრდა, ნდობის მოპოვება და მათთვის პროფესიული და ზოგადი განვითარების ხელშეწყობა წარმოადგენდა. პროექტი ხერხემლოდებოდა ეგრეთ წოდებული ადმინისტრაციული სასაზღვრულთან მდებარე შიდა ქართლის 8 სოფელში. სოფლები გახლავთ სოციალურად შეჭირვებულები. რაც შეეხება თავად პროექტის შედეგებს, აღნიშნული პროექტის ფარგლებში ამ 30 თვის განმავლობაში შეიქმნა და ფუნქციონირებდა 56 ახალგაზრდული კლუბი. ახალგაზრდების და პედაგოგების ჩართულობით და მათი მხარდაჭერით შესაძლებლობა მოგვეცა განგვეხორციელებინა 500-ზე მეტი აქტივობა სხვადასხვა მიმართულებით. ჩვენ გადავწყვიტეთ ამ პროექტის დაფინანსება და მხარდაჭერა, რადგან ვფიქრობთ, რომ კონფლიქტური რეგიონები საქართველოში არის ყველაზე დიდი პრობლემატიკის მატარებელი. აქ ნაკლები შესაძლებლობაა ბავშვებისთვის შესაბამისი კლასგარეშე განათლების მიღებისა და უნარჩვევების ჩამოყალიბებისა, ვიდრე საქართველოს სხვა რეგიონებში. პროექტმა ახალგაზრდობის ჩართულობა და განვითარება პირადად მე ძალიან დიდი გამოცდილება და ძალიან დიდი სიხარული მომიტანა, რადგანაც ამ პროექტის ფარგლებში მე გავხდი ძალიან აქტიური, უფრო კომუნიკაბელური, ძალიან დიდი ცოდნა დავაგროვე იმისა, თუ როგორ ვიყო აქტიური მოქალაქე. ბევრ აქტივობებში ჩავერთეთ, კონფერენციებზე ვიყავით, ექსკურსიებზე, აბასთუმანში მაგალითად. მე პირადად მათემატიკის კლუბიდან ვარ და ბევრი აქტივობები გაიმართა ამ მხრივ.